კაროჩე ხალხო, ეხლა ვიყავი KFC-ში რა, რაღაცა შეკვეთა ავიღე და ორეოდე სიტყვა მინდა ვთქვა იმასთან დაკავშირებით, რაც შევესწარი და ამერიკაშიც ძალიან ხშირად მინახავს რა. ყველაზე მეტად როგორი კომპანიები მეზიზღება, იცით, აი როგორი კომპანიები იმსახურებენ გაკოტრებას და კლიენტები რო არასოდეს არ ყავდეთ. აი, მომხმარებელს რო ტრაკზე კოცნიან, მარტო იმიტომ რომ ფული შეაქვთ, ხო ხვდები და თანამშრომლებს რო თავზე აჯვავენ მარტო იმიტომ რომ შეუძლიათ რომ ეგ გააკეთონ რა. აი ყველა ეგეთ კომპანიას მოგმართავდით, კაროჩე, და ვინც ეგეთ კომპანიაში მუშაობს და აი ხალხს, კაროჩე, ანუ თქვენზე დაბლა მყოფ ხალხს თავზე აჯვავთ, თქვენი დედაცვატი რა, კაროჩე, იმიტომ რომ აი ეგეთი კომპანიები ვაფშე ყველაზე საშინელი არის ვაფშე. გინდა საქართველოში და გინდა ამერიკაში რა, როდესაც ძალაუფლებას იყენებ, ხო ხვდები და სხვა ადამიანს ცდილობ, რომ თავზე დააჯვა რა, აი ყველაზე სირი საქციელი არის ჩემი აზრით. ზუსტად ეხლა შევესწარი ეგეთ რაღაცას აი აქ KFC-ში და კაროჩე, ამერიკაში ძალიან ხშირად ვესწრები ხოლმე ეგეთ რაღაცას, რომ ხალხი აკეთებს. აი ძალიან ბანძი საქციელი მგონია ძმაო, მე პირადად.